აუ, რაღაცა არ გამომდის რა. ძიება. როგორ ახარ? როგორ ახარ, ძიება? ძალიან ლამაზი რაღაცა გაცვია. ვაბადე, დიანა დავაღვიანე. ძალიან დავიყალე მარშრუტკამ არ გამიჩერა. ხო. რატომაც არ ვიცი. ალბათ ესეთ ფორმაში რო ვიყავ, ქურდი მეგონი ან რაღაცა ვიცი. მორბოდი დავაგვიანე მაბადე დიანა. როგორ ბრძანდები? კარგად. წყალი ხო არ გინდა? თუ შეიძლება არის საშუალება. დავიყალე მორბოდე. ეს შენი წყალია? ხო, ჩემი ბოთლია. დალიე. ტუტში არ დავადებ ისე დავლე. დალიე, რა ვიცი. So? დიანა რა ვახართ? კარგად ვარ, ძიმა, შენ რა შვები, როგორ ხარ? რეპეტიციობდი? ხო, რაღაცას იმას ვარჯიშობდი. იცი რა არის დიანა? დაგირეკა, კი არა და მე მეღოლეს დაღურეკე, დიანა. ჩემს მეუღლეს, კი. სტრიპტიზის იმაზე ველაპარაკი ბარში კონცერტის ამბავი. ხო. გითხრა ალბათ ხომ? ხო, მითხრა რომ ეს დამირეკაო სტრიპტიზის ამბავშიო, სტრიპტიზიო. ვაი, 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 როგორ ტკივა. ხო, სტრიპტიზიო, მითხრა, მითხრა. იცით რა არის? ამიხსენი უკეთესად რა, კარგად ვერ გავიგე. ვერ გავიგე. ხო, მე ესე მკვეთრად ესე ადგილ-ადგილ უთხარი. იცით რა არის, დიანა, სტრიპტიზის ბარს უკვე მოველაპარაკეთ ჩვენ. პრობლემა არ იქნება, არანაირი შეზღუდვა არ გექნება შენ. უკვე მე თვითონ ვნახე. მე თვითონ ვნახე, უკვე სცენა არის გაწყობილი ლამაზად. აი ეს ტრუბა გავაშკურ კინ უკვე ჟანგისგან. აა, ჟანგიანი აღარ არის? კაია. არანაირად აღარ იქნება ჟანგი. ეს ოლიფა წავასმევინო ორი პირი. და ოლიფა წავასმევინე და არანაირი პრობლემა აღარ გვექნება, ჩვენ უკვე შევძლებთ კარგად წარმართოთ ეს კონცერტი და ჩვენ ეხლა მუშა დავიბარე, მე მოვალ აქ დაამონტაჟებს ბოთს სარეპეტიციოდ. ხო, მოვა ეხლა გააკეთებს? ეხლა უნდა მოდის მანამდე. მობრძანდით, აი აქ ის არის. აი მობრძანდით, აი მოვიდა. დიახ, მობრძანდით. და რა ვარ? აი გამარჯობა. აი ეგ დაამონტაჟეთ თუ შეიძლება, დიახ. აი აქ. აი შედარებით აი ეგეთ. სვარშიკა ვასილა თქვენ გამოიძახეთ? დიახ, აი ეგეთ დაამონტაჟეთ. აი აქ. სადა? აი აქ. რა ადგილას? აი აქ. აი აქ. ფეხი დადე, დადე ფეხი. აჰა, აჰა. აჰა. არანაირი პრობლემა არ არის. არანაირი პრობლემა არ არის. ამას ეხა უცებ მივხედავ. არა მაგარია, ე. ვა, სარკეები, ნახე რა მაგარია, ე. და თუ შეიძლება მალე რომ ეს არანაირი პრობლემა, ამას მე ეხა ისე მივასვარკებ, როგორც დაგიბარები აქ რა ხდება? აბა მითხარი აქ მიღებები რაღაცა თუ და სუ და როგორ არის? მიღებები ჩვენთან არის. დიახ, ჩვენთან არის 13-დან 80 წლამდე ასაკის ბავშვებში. მიღება, პრობლემა არ არის, არანაირი. არის 100 დოლარი გადასახადი. 100 დოლარი? დიახ, თუ გნებავთ. 100 დოლარი რა ამბავია, გიჟი ხო არა ხარ? რა ამბავია? აი, იცით რა არის, ჩვენი სტუდია არის ბანკის გვერდით გახსნილი, ამიტომ ეს ბანკის პროცენტი ჩვენზეც მოქმედებს. ამიტომ 100 დოლარი, მაგრამ შეღავათ გაიკეთებ თქვენ იმ 50 დოლარს სამაგეროდ აღარ გადაიხდით, აი ეს შეღავათ შეგვიძლია გაგიყიდოთ. რა 50 დოლარი? რა 50 დოლარი? ნუ არის რაღაც 50 დოლარი, რომელსაც აღარ გადაიხდით თქვენ. რაღაც 50. ასაკი შეზღუდული ესე იგი თქვენთან არ არის? არა, არანაირი. 13 აა, მე ბიაშებს მოვიყვან. კი ბატონო, 13 და 80 წლამდე ბავშვებისთვის შეიძლება. არ არის ხო? ძალიან კაი კაცო. დიახ, ეს კარგია ეხლა ხო ეს მაგრად დგას კაცო. დიახ, ეს რა ვიცი ყანყალებს ცოტა აბა. არანაირი ყანყალი კაცო, ეს მე გავაკეთე როგორც ცოტა ისა მდგრადობა აკლია. არა კაცო, რა მდგრადობა აკლია, გამომართვი, რა მდგრადობა აკლია, ჩვეულებრივად არის ეს კაცო. ამას გავსინჯოთ? ამას ეს რო დგას, კაცო, ამას შანსი არ არის. არა, იცით, აი ეს არ მომწონს რაღაც, აი. რა არ მომწონს კაცო, ამას პირველ რო დაიყიდოს გაძლევს კაცო, აი შეხედი, აჰა. დიახ. აჰა. აჰა, არის რამე, აჰა. აჰა, დიახ. ძალიან კარგი. ძალიან კარგი, ძალიან ძალიან დიდი მადლობა. აა ძალიან კარგია, ძალიან დიდი მადლობა. კარგად ბრძანდებოდე, დაიკო. აი ეს აგრად დაგავიწყდეთ ჩინური, აი ეს მოდიახ. ძალიან კარგი, ჯანა, მაშინ დავიწყოთ ჩვენ.. მოდი, ეს აქენი შენ მოდი დაიწყო მოძრაობები მოსინჯე მე აქ მანამდე მოთელვას გავაკეთებ, დიახ, გიყურებ, აი თან ერთი ეს მოძრაობა მინდა, კარგად გავაკეთო. ძალიან კარგია, ძალიან. დიახ, ძალიან კარგია. სხვათა შორის ძალიან კარგად გამოდის, თან ხო არა დადიოდი ადრე. არა, არ დავდიოდი. დიახ. არა, არ დავდიოდი, ძიმა რა არის, იცი, ისა, საერთოდ მიწევს ხოლმე. დიახ. ავტობუსით მგზავრობა მიწევს. ავტობუსით მგზავრობა მიწევს. ხო, ავტობუსით დავდივარ ძირითადად და ნუ ყოველთვის არ არის ადგილი რა და ხშირად მიწევს ფეხზე დგომა და ეს ცუდი გზები როა და ხან ატორმოზებს ეს მძღოლი, ესე ბოცვ ვეკიდები ხოლმე ავტობუსში და ანუ ცხოვრებისეულ პრაქტიკას, ცხოვრებისეულ. გასაგებია. ძალიან კარგია. ძალიან კარგია. მე პირადად მომწონს. ძალიან კარგი, იცით რა არის? თამუნა, ეს შედარებით კარგი ხარისხის ტრუბაა. იმიტომ რომ ჩემ დროს, მაგალითად, მაგ ძალიან ჩემ დროს მახსოვს ძალიან ცუდ პირობებში მიწოდა მე ამის სწავლა თვითონ ამ ხელოვნების ხელოვნების დაუფლება. რატო? რადგან ჩემ დროს იყო ეს რკინა არ არსებობდა მაშინ, მეტალი თვითონ გამოგონებული არ იყო და იყო ხის ბოძები. და ხის ბოძე მოგეხსენება კონცერტის მერე აი ეს ხელები და თეძოების ხვიჭვებით მქონდა ხოლმე სავსე. რო მოგეხსენება ესეთი ეს არის. ძიმა, რაღაც მინდა ძალიან გთხოვო და შემისრულე რა. დიახ. შეიძლება რომ ჟურნალისტები არ შემოუშვათ შოუზე? რა პრობლემაა? არ შემოუშვათ, იმიტომ რომ იმ დღეს იყვნენ მოსულები ჩვენებაზე რა, ასე კულმინაციურ მომენტში თან სტრიპტიზს რო ვცეკვავდი და ფოტოები გადამიღეს. მე დაბეჭდეს ჟურნალში და ჩემმა ქმარმა რო ნახა, გადაირია. მოიცა ეს სტრიპტიზის დროს გადაიღეს ხო, აი კულმინაციურ მომენტში გადამიღეს და დაბეჭდეს, ხო, პირველ გვერდზე. და ესა რო ნახა ჩემმა ქმარმა გაგიჟდა, გასულელდა რა არისო, ახალი მოხდილი გაქვო გრიპიო და კიდე რო გაცივდეო, საიდან მე რო გაგიბეროსო. ესე მითხრა და არ შემოუშვათ რა. კარგი, დიანა, პრობლემა არ არის. იცით რა არის, მე ამ შემთხვევაში ყველანაირი პრობლემა მოხსნილი იქნება, იმიტომ რომ მე ვიზრუნე ამაზე, ორგანიზება ბევრად ესეთი არის, სერიოზული, მე ფორმაც კი ვიყიდე. ჩვენ ახალი ფორმები გვექნება უკვე, ნაჭერი ვიყიდეთ. როგორია? აი ახლა გავანახებ, ეს ნაჭერია ფორმის, რომელსაც შევიკერავთ ახალ სამოსს. აი ეს აი ესე უბრალოდ არა ძიმა, მე მაგას არ ჩავიცვამ. არა, თვითონ მატერია ძალიან სერიოზულია ეს. არა, ამას ვერ ჩავიცვამ ძიმა რა. მწხვენია, ესე კაცები ესწრებიან ხოლმე სტრიპტიზს და ამას ვერ ჩავიცვამ. ხო, მაგრამ იცით რა არის, დიანა, შენ მე მოდი მე ახლა მაშინ აგიხსნი სპეციფიკას თვითონ. ხო. შენ უნდა წარმოიდგინო ის მამაკაცები, რომლებიც ბარში ზიან და გიყურებენ შენ, უნდა წარმოიდგინო ისინი არიან ვითომ შენი მეუღლეები, ქმრები. ქმრები? დიახ, და ამ შემთხვევაში შენ ყველანაირი კომპლექსი მოგეხსნება. ხო, მაგრამ იმ დღეს წარმოვიდგინე ძიმა და რო წარმოვიდგინე რომ ყველა ჩემი ქმარი იყო, ზოგმა საჭმელის გაკეთება მომთხოვა, ზოგმა სარეცხის გარეცვა და არ გვირს. გასაგებია. იცი რა არის, მაშინ თამუნა შენ უნდა აკონტროლო უბრალოდ შენი სხეულის ნებისმიერი მოძრაობა. აი თუნდაც ის ბიუსტგალტერის მოხსნა, ხო? აი ეს ლიფის მოხსნა, დატრიალება და გადაგდება უნდა იყოს განსაზღვრული მანძილით. რომ არ მოხდეს დაუშვათ ჟანას რაც დაემართა იმ დღეს, ხომ გახსოვს? ძალიან ბევრი ხალხი იყო შემოსული და უკან ჯდომი ადამიანი, მამაკაცი მიირთმევდა ხარჩოს და დაატრიალა, გადაუდგა შიდ ხარჩოში, ჩაუგდო ეს. ხომ გახსოვს შენ? ხო, ამიტომ სკანდალებს უნდა მოვეროდოთ, ხომ გესმის შენ? სკანდალებს უნდა მოვეროდო და უნდა განსაზღვრო ეს მანძილი. თუნდაც თუ შეატყობ, რომ დაუშვათ თავიდან მამკაცები შენ გიყურებენ, აუ ეცადო რომ მეტი ფული წამოიყო. ნუ აკეთებ მოძრაობებს აკეთებ, აი ეს ყველანაირად უნდა გააკეთო, რომ მოიზიდო მეტი ფული, ესმის, აი ეს თეძო ყველანაირად უნდა ჩასვა. ეს რა თქმა უნდა, მაგრამ შენ თუ შეატყვიე დიანა, რომ ფული არ მოდის მათგან, ფული არ მოდის, მაშინ აი შეგიძლია ცოტა მიუახლოვდე მათ და ტექსტში შეაპაროთ. აი დაუშვათ, აი დაწყებულია უკვე ხო და კულმინაციას აღწევს ეს მოძრაობა, აი ბიძიებო დამეხმაროთ. აი შეგიძლია, აი ეს და მე თქვენი ოჯახები გაიხაროს დეიდებო, თქვენი ოჯახები, აი თქვენი ოჯახები გაიხაროს, აი ეს ჩააგდო, ჩემთან ერთად გააკეთე, აი თქვენი ოჯახები გაიხაროს ბიძიებო დეიდებო, აი გაიხაროს. თქვენი ოჯახები გაიხაროს დეიდებო, ბიძიებო, გაიხაროს თქვენი ოჯახები გაიხაროს. სექსუალურად! ძალიან კარგი, ძალიან კარგია. და აუცილებელია სვირინგები მაინტერესებს გითხრა რა. სვირინგები აუცილებელია. ხო, რადგან იცით რა არის, სვირინგებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემ შემთხვევაში. აი მოდი ისე გავაკეთოთ შენ სვირინგი დაუშვათ აი ესე აქედან წამოვა ესეთი წარწერით. თანხა დაითვალეთ ადგილზე, წინააღმდეგ შემთხვევაში პრეტენზიები არ მიიღება. გასაგებია? მიიღება. არ მირიღება, ხოლო აქეთა მხარეს იქნება ვიყიდი დოლარს. აჰა, ვიყიდი დოლარს. არ მიიღება დოლარი, გასაგებია? არ მიიღება დოლარი. გასაგებია. და აქ რა თქმა უნდა, მარჯვენა თეძოზე მივიმაგრებ ჩვენ უფრო წინ შენ მიიმაგრებ იმისთვის მიიმაგრებ, ჯერ მინდა აგიხსნავ რომ კანონიერი იყოს უნდა ყველაფერი ჩვენ ნებისმიერ შემოქმედებას კანონიერად უნდა გავაკეთო, ამიტომ გექნება სალარო აპარატი აქ. აა. დიახ, თეძოსთან მიმაგრებს სალარო აპარატს, გადმოგცემს ხო, ჩაგიკუჭავს ამოტმასნილ ზორთში ფულს, ჩეკს მოუხევ ქვითარს, ანუ და გადასცემ და ეს ყველაფერი კანონიერად მოხდება. გასაგებია? აჰა, გასაგებია. გასაგებია. ძიმა, რა მუსიკაზე უნდა ვიცეკვავ? მუსიკა გეტყვი ახლავე. მუსიკა მე შენთვის შევარჩიე ისეთი, რომ ძალიან ესეთი სულშიჩანკლო იქნება. შენი სულისთვის განსაზღვრე მუსიკა, იქნება ძალიან სერიოზული. შეგიძლია ეხა. გუშინ მე რეპეტიციოდი, სხვათა შორის ძალიან კარგია. ეხლავე ჩავრთავ და მუსიკასთან ერთად გავიაროთ. კარგი? ერთი წუთი. ერთი წუთი გადავახევ. აი ეს. იმოძრავე, თეძოები ჩააგდე. თეძოები ჩააგდე, რაც შეიძლება. დიახ, თეძოები ჩააგდე. ძალიან ძალიან სექსუალურად. ძალიან დიახ, ძალიან კარგია, ძალიან კარგია. ძალიან კარგია. ვაიმე ძიმა! დიახ. ნახე, ბუზი შემოფრინდა. ბუზი შემოფრინდა, მე ახლავე გავანადგურებ ბუზს. მე ბუზი დაგიცავ. მე არ განადგურებ. მე ახლავე დაგიცავ ბუზისგან. ბუზი არ მოკლა. მე ახლავე დაგიცავ. ბუზი. მე შენთვის ბუზი გავანადგურე. ძიმა. დიახ. რა ქენი? რა ქენი? ჩემი ბუზი სიცოცხლეს გამოასავ მე. კი, მაგრამ მე ბუზისგან დაგიცავ. შენ ჩემი ბუზი მოკალი? დიანა. ბუზი მომიკალი? ძალიან ხო მე არ შემიძლია აგიცნო ყველაფერი. ყველაფერს. დიანა. დიანა, მომტანდი, სად მიდიხარ? მე ყველაფერს აგიხსნი. დიანა. დიანა.